მოგესალმებით ძვირფას რადიო მსმენელებო, უსმენთ არ დაიდარდოს და რა თქმა უნდა გადაცემა დამზადებულია საქართველოსში ოდნავ დაგვიანებით, მაგრამ მაინც როგორც ყოველთვის ეთერშია და როგორც ხშირად უფრო სწორედ არა ყოველთვის და ძალიან მიხარია რომ თქვენც მომართეთ რადიო მიმღებები, გვისმენთ ჩვენ, უსმენთ ჩვენი გადაცემის სტუმარს, რომელიც ყოველთვის სურპრიზია თქვენთვის და სტუმრები ამ შემთხვევაში. მე არ დავაყოვნებ და გეტყვით რომ ეს არის თამრო დუდუნია, რომელიც მოღვაწეობს მოგესალმებით რუსეთში და ხშირად სტუმრობს ამ ბოლო დროს, რაც ძალიან გვახარებს. ასევე ნიკო ბერიძე, მას კარგად იცნობთ ჯეოსტარიდან და ასევე კობა მესხია, რომლის ბოლო პერიოდში არანჟირებები, სიმღერები უხვად მოდის ჩვენამდე. ყველას მოგესალმებით, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. ნიკო მოგესალმებით, აი ახლა ჩავთავთ თქვენს მიკროფონს, აი ასე. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება, მე მგონი პირველად ხარ ჩვენთან სტუდიაში. აა, დაიდარდოში კი. კი ბატონო. კეთილი იყოს თქვენი ხმა, თამრო. Да-да. გამარჯობა. გამარჯობათ. წინაზე გაგვიჭირდა მე და შენ საუბარი, იმიტომ რომ მე ქართულად, შენ რუსულად და ეხლა როგორ ვართ? ეხლა მე კარგად ვარ, მადლობთ. მასწავლებელი იპოვე ვატყობ. Всё, хватит. Всё, хватит. Ага. ვერ ყოფილა კაი მასწავლებელი თლან. კობა. ბატონო კი არა, მოიწია ხოლმე მიკროფონთან. როგორ ახარ? რავი, ამშას ვარ მშვენივრად კარგ საახალწო განწყობაზე, რაც ყველაზე მთავარია. წერ სიმღერებს. ვცდილობ, ახლა 26-ში დავაანონსებ პარემ დუეტის პრეზენტაცია მექნება თქვენთან, ანუ პრემიერა. დუეტი ვისთან? კვანცა ზაქარიაშვილთან. აჰა. ზეგ, სულ რაღაც ორ დღეში. ძალიან კარგი. ესე იგი, ყურადღებით ვიქნებით რომ არ გამოგჭირდეს. კი ბატონო, დღეს ესე იგი ჩვენ აქ შემთხვევით არ შევიკრიბეთ თამროს ქართული კარგად ესმის, მე ვიცი, ამიტომ ქართულად ვისაუბრებ და რასაც მსმენელი ვერ გაიგებს, უთარგმნი შენგან, ხო? თამროს ბევრი სიმღერა ტრიალებს ჩვენს ეთერში, თამროს შესრულებით, ბევრი დუეტი და ამ შემთხვევაში ჩვენ შევკრიბა დუეტმა ნიკო ბერიძესთან ერთად. მოდი ჯერ ნიკოს ნებართვით თამროსგან დავიწყებ, იმიტომ რომ მაინც მანდილოსანია, შედარებით მაინც სტუმრად არის ჩამოსული ჯერჯერობით, როგორც ვიცი და ჯერ მინდა გკითხო, мама გვისმენს თუ არა? Конечно. კი. კი ბატონო. კი ბატონო. мамას დიდი მოკითხვა ჩემგან. და უსურვოდ კარგად ყოფნა და სასტუპაიში, როგორც იტყვიან, ხო, იქ. აა, მადლობთ. არაფრის. თამრო, მე ქართულად კითხავ და შენ გააგრძელე, ანუ საუბარი თუ გნებავს რუსულ ენაზე, მე ვთარგმნი. აა, მოდი მოგვიყევი ბოლო შენი ვიზიტიდან რა სიახლეებია შენთან. მე Facebook-ს თუ მივადევნებ თვალყურს, ბევრი რამე ხდება, შენ ცხოვრებაში ბევრი კონცერტი იყო, აა, ახალი სიმღერები ჩაწერე და ზოგადად შეაჯამე, მოდი გავიხსენოთ ბოლო ვიზიტიდან დღემდე რა შეიძლება არ დაიდერდოს მსმენელს მოუყვე შენ შესახებ და შენი შემოქმედების შესახებ. Ну, я всё поняла, что спросил меня ты. Но Мадлов. Отвечу я на русском. Кей батон. А, значит, этот мой визит посвящён, значит, во-первых, записи дуэтов. То есть, получается, уже мы заканчиваем работу третьего альбома дуэтного, который будет называться «13 друзей Тамрико Дудуния». Это... Это... Да. Самети Мегобари. Да. Оушени Самети Мегобари. Это дуэтный полностью альбом, авантюрный, он состоящий из разных жанров и состоящий также из разных языков. Туда будут входить и на итальянском, и на русском, и на английском, и, конечно же, на грузинском. И также мы записали новогоднюю песню, которая сегодня будет представлена вашему радио, с Нико Беридзе. Привет. Спасибо ему огромное за работу. За такую легкую работу и приятную. А также будет еще я буду принимать участие в новогоднем концерте, в рождественском концерте в Батуми. А будет съемки на канале Меди. И будет здесь первый мой концерт сольный в Тбилиси. Ну, пока ещё. Мы ховецები თარგმნეს ყველაფერი. Могли бы ვიტყვი, რა თქმა უნდა, თამრო ჩამოვიდა იმისთვის, რომ დაასრულოს დუეტების ჩაწერა 13 მეგობართან და აი ეს ერქმევა თამრო სამ დუდუნია 13 მეგობარი? Ту როგორ? Правильно, нет, 13 друзей Тамрико Дудуния. Ну, как? Ки батон. Оушен. Ки батон. Да, а где будет продаваться альбом? Пока что еще ничего не могу сказать. Арвицица гайгида. Всё будет в разработке. Тумца საქართველოსი შეიძლება მსმენელმა Да.
ხელთ ესე ვთქვათ ჩაიგდოს ეს ალბომი. გასაგებია, დუეტები ჩაიწერება, საშობაო კონცერტზე ბათუმში მიიღებს თამრიკო თამრო მონაწილეობას და რა თქმა უნდა სატელევიზიო გაშუქება სამ ყველაფერს ექნება. თამრო, რაც შეეხება სიმღერებს, რა არის უკვე ჩაწერილი ამ ალბომისთვის? რამდენი სიმღერა ჩაწერეთ? თუ ყველა ჩაწერილია? Значит, ещё не все песни записаны, осталось буквально записать еще две песни. А так уже записано большинство. Больше, ну, 80% работы уже сделано. Рамдени Симгера, су, альбом. 13 песен будет дуэтных. И также еще хотелось бы выделить то, что в моем участии принимает известный певец-композитор Брэндон Стоун. Значит, песня будет у нас такая. Жанр даже не могу сказать. Райна Зейкнеба. Это будет русский язык, и скоро оно уже будет сделано, но еще пока оно тоже в разработке. Нико Кидортхол Могасалмобит, да, далее мои интересы с... Зогадат Джел Шен Шесахев Висауру, да, Шемдек Ткуэни Дуэт из Дэвис Шесахев. Джел Стари Шемдек, Рогор Витардева, Шени Карьера, да, Садха Расшеви, Рогор Хар. Могасалмобит, Кидортхол, да, Мадлоба, Моцвабистус. Ану. Правый, мушаоп телевизияши. Საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და რადიოს მუსიკალური პროდიუსერი ვარ. ასევე აჭარის? ხო, საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ნაწილის, გასაგებია. ასევე წარმოშობით ხარ ბათუმელი? წარმოშობით კი ბათუმი. კი ბატონო. რაშობი რა ფერხ? გავქნა. ძალიან კარგი. შემდეგ? ხო, რავი, მუშაობ აქტიურად ვარ მეც, ანუ სამსახურის გარდა მუსიკალურ ამბებში, ასე რომ ვთქვათ. Ари ძალიან ბევრი კონცერტი, ასევე მუშაობ საავტორო სიმღერებზე. მე უკვე მეორე სიმღერას ჩავწერ უახლოეს მომავალში ალბათ. ასე პირველი რა იყო? პირველი სხვა შორის არ ჩაიწერა ფორტუნას სტუდიაში და ჯერ არ გასულა, იმიტომ რომ კლიპს ხო, იმიტომ რომ მე მოვიძიე და შენი სიმღერა არ გვაქვს რეალურად. და ანუ კლიპის გადაღება გვინდოდა ჯერ და იმაგიტო ანუ კლიპს ველოდები. ხო. ასევე კიდე მე და ჩემი ძმაც ვაპირებთ საავტორო სიმღერის ჩაწერას ერთობლივად. დუეტი იქნება ალბათ. დუეტი იქნება ელექტრონული როკ მუსიკა და შეიძლება კიდე რომ ერთ-ერთი სერიალის საუნდტრეკიც კი გახდეს. შენ პირველი ჩანაწერი რა ენაზე გაქვს გაკეთებული? ქართულადაც და ინგლისურადაც, ორი ენაზე. გასაგები. მეორეს რა შეეხება? მეორე ალბათ ქართულად, ქართულად იქნება რა. ან შეიძლება იყოს ორივე ენაზეც, იმიტომ რომ მაინც პოსტ რანჯია, ცოტა როკ მუსიკაა და მინდა რომ ორივე ენაზე იყოს როგორც წინა ისიც. ნიკო, მე არ მიკითხავს, გაქვს თუ არა მუსიკალური განათლება? ან პროექტ ჯეოსტარში საკმაოდ წარმატებულად მონაწილეობდი და აი საიდან ეს მუსიკალური მონაცემები? არ, ბავშვობიდან მღერი აქვს წინიდან და უკრავდი გიტარას, თავიდან გიტარით დავიწყე. ნუ მე აღმომაჩნდა რომ შემეძლო სიმღერა რაღაც 7 წლის ასაკში და აქედან გაგრძელდა ეს და ანუ მუსიკალური განათლება მაქვს ვოკალის განხრით ბათუმის კონსერვატორიაში და ამ თავზე 6 წლის წინ.